საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია სილკნედი. მოგესალმებით, დღევანდელი გაკვეთილის თემაა მსოფლიოს შვიდი საოცრება. ძველი მსოფლიოს კულტურებში შვიდი გამორჩეული რიცხვი იყო. ეგვიპტელებისთვის და ბაბილონელებისთვის კი განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭებოდა. მას სიცოცხლის რიცხვსაც უწოდებდნენ. ანტიკური ხანის მრავალ ხალხში შვიდი საკრალური რიცხვი იყო. ძველ აღთქმაში მოსეს პირველი წიგნის დაბადების მიხედვით ღმერთმა სამყარო ექვს დღეში შექმნა. მეშვიდე დღეს კი დაისვენა. ქრისტიანული მოძღვრების თანახმად არსებობს ახალი აღთქმის შვიდი საიდუმლო და შვიდი მომაკვდინებელი ცოდვა. სიცოცხლეშივე წმინდანად აღიარებული თამარი შვიდ მნათობიერად იწოდებოდა. აღსანიშნავია, რომ როდესაც ეგვიპტელებმა დაიწყეს კლასიკური ხანის ნაშთების მოძიება, აღმოაჩინეს მსოფლიოს შვიდი საოცრება. თქვენ ახლა ეკრანზე ხედავთ ძველი მსოფლიოს შვიდი საოცრების მდებარეობას რუკაზე. ესენი გახლავთ: ხეოფსის პირამიდა გიზაში, სემირამიდას კიდული ბაღები ბაბილონში, ზევსის ქანდაკება ოლიმპიაში, არტემიდეს ტაძარი ეფესოში, მაუზოლუსის აკლდამა ჰალიკარნასში, როდოსის კოლოსი და ალექსანდრიის შუქურა. ახლა გავეცნოთ თითოეული მათგანის ისტორიას. მსოფლიო საოცრებათა სიაში პირველ ადგილზეა ხეოფსის პირამიდა. პირამიდა გიზაში, რომელიც მისი აღმშენებლის ფარაონ ხეოფსის სახელს ატარებს. დღემდე შემორჩენილი უძველესი საოცარი ქმნილებაა, რომელიც მისი სიდიდის გამო უწოდებენ დიდ პირამიდასაც. მისი სიმაღლე 157 მეტრი გახლდათ, ახლა მხოლოდ 126 მეტრია შემორჩენილი. თითოეული გვერდის სიგრძე 233 მეტრია. პირამიდას ირგვლივ რომ შემოუაროთ, 1 კილომეტრის გავლა დაგჭირდებათ. მის მშენებლობაზე 2.300.000 ლოდი დახარჯულა და თითოეული მათგანი 2 ტონაზე მეც იწონიდა. ახალგაზრდა ფარაონმა ხეოფსმა მამის გარდაცვალებისთანავე დაიწყო თავისი აკლდამის პირამიდის მშენებლობა. თანაც მისი პირამიდა ყველაზე დიდი, ყველაზე ლამაზი და ყველაზე მდიდრული უნდა ყოფილიყო. მასაც სურდა, რომ ფარაონ ჯოსერივით პირამიდაში დაკრძალულიყო. ძველი ბერძენი ისტორიკოსის ჰეროდოტეს გადმოცემით, ხეოფსის პირამიდას 20 წლის განმავლობაში აშენებდნენ. გარდაცვალების შემდეგ ბრძანებლის ცხედრის მუმიფიცირება ხდებოდა. რადგანაც ეგვიპტელებს სულის უკვდავებით სწამდათ და მათ მიაჩნდათ, რომ ფარაონი იმ ქვეყნიურ ცხოვრებაშიც გამოადგებოდა ამ ქვეყნიური ნივთები და თუ მისი სხეული არ იქნებოდა გახრწნილი, ის შეძლებდა იმ ქვეყნა ცხოვრების გაგრძელებას. სწორედ ამას ემსახურებოდა მუმიფიცირება, რომელიც საკმაოდ რთული პროცესი გახლდათ. ამ მუმიას კი პირამიდაში ასვენებდნენ, ის საიმედოდ იქნებოდა იქ დაცული. მეორე ადგილზეა სემირამიდას ბაღები. ბაღები შუამდინარეთში მდებარე ქალაქ ბაბილონის მშვენება იყო. ის გაშენებული იყო მდინარე ევფრატის ნაპირზე. ახალი ბაბილონის სახელმწიფოს დამაარსებელი გახდა მეფე ნაბუფალასარი. მის შემდეგ მისი მემკვიდრე გახდა ნაბუქოდონოსორი. მისი მეფობის დროს ბაბილონი კიდევ უფრო გამშვენდა, კიდევ უფრო გალამაზდა, ისე რომ ბაბილონის სანახავად უამრავი ხალხი მოემართებოდა მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებიდან, რათა ეხილათ ბაბილონის სილამაზე, სიმდიდრე და მისი გრანდიოზულობით დამტკბარიყვნენ. ძლიერი და მდიდარი ბაბილონი მუდმივად ომობდა. 43 წლიანი მეფობის პერიოდში ნაბუქოდონოსორის სულ ბრძოლის ველზე იმყოფებოდა. მან მიწასთან გაასწორა იერუსალიმი და 70.000 ებრაელი ბაბილონში გადაასახლა. სწორედ ამ დროს შეიქმნა კიდული ბაღები. ვარაუდობენ, რომ ეს იყო ნაბუქოდონოსორის საჩუქარი თავისი მეუღლისადმი, მიდიის მეფის ასულისადმი. დღემდე სადავოდ რჩება ამ საოცრების სახელწოდების სახელი. სემირამიდა ამ ბაღების გაშენებამდე ბევრად ადრე მოღვაწეობდა, ხოლო მიდიის ასულს ამიტა ერქვა.
მოკლედ, ნაბუქოდონოსორმა ეს ბაღები, როგორც ამბობენ, თავის მეუღლეს აუშენა იმისთვის, რომ მას არ მოეწყინა მეფის იქ არყოფნის დროს. თან ის ადგილმდებარეობა უნდა შეექმნა ნაბუქოდონოსორს მისთვის, რომელიც დედოფალს სამშობლოში ჰქონდა. მისი დავალებით მეომრებს ლაშქრობიდან ჩამოჰქონდათ უცხო მცენარეები. ასე შეიქმნა ბაბილონში მსოფლიოს პირველი უდიდესი და ულამაზესი ბოტანიკური ბაღი. ბაღი ტერასებად ყოფილა გაშენებული. ყოველი ტერასის კიდეზე იზრდებოდა ათასობით მცოცავი და ხვიარა მცენარე, რომელიც მის მომდევნო ტერასას ფარავდა. აქ მოჩუხჩუხებდა ნაკადულები და იმ დროს, როცა ბაბილონში აუტანელი სიცხე იყო, სემირამიდას ბაღები ყვაოდა. ეს სრულებით საკმარისი იყო იმისათვის, რომ მსოფლიო საოცრებათა მეორე ადგილი დაეკავებინა ამ ბაღებს. ქრისტეს შობამდე 460 წელს საბერძნეთში დაიწყო შემოწირულობების შეგროვება. მათ გადაწყვიტეს, რომ ოლიმპიაში ზევსისთვის აეშენებინათ უზარმაზარი ტაძარი, ისეთი დიდი და ლამაზი, როგორიც ჯერ არ ყოფილა იმ ქვეყნად. აგროვებდნენ ფულს, აგროვებდნენ იარაღს, სამკაულს, ხელოვნების ნიმუშებს, ანუ ყველაფერს, რაც ამ საქმისთვის გამოადგებოდათ. ამ საქმეში მთელი საბერძნეთის მოსახლეობა იყო ჩართული. ტაძარი ქრისტეს ჩობამდე მეხუთე საუკუნეში დასრულდა. იგი 1 მეტრის სიმაღლის ხელოვნურ ბორცვზე იყო აშენებული. ტაძრის ცენტრს წარმოადგენდა საკულტო დარბაზი ზევსის უზარმაზარი ქანდაკებით. ეს ქანდაკება რიგით მესამეა მსოფლიოს შვიდ საოცრებათა შორის. ის ერთადერთია, რომელიც დახურულ სივრცეშია, დახურულ შენობაშია. მისი ამშენებელი გახლდათ ფიდიასი, ის ათენელი იყო. 3 მეტრის სიმაღლის მასიურ კვარცხლბეკზე, რომელიც ოლიმპოს მთას განასახიერებდა, გამოსახული იყო ოლიმპიელი ღმერთების მოოქროული ფიგურები. ზედ იდგა ძვირფასი თვლებით მოოჭვილი, სპილოს ძვლითა და შავი ხით გაწყობილი ოქროს ტახტი. ამ ტახტზე იჯდა ზევსი. მარცხენა ხელში მას კვერთხი ეკავა. ამ კვერთხის თავზე კი მისი წმინდა ფრინველი მაცნე არწივი იჯდა. მის გაშლილ მარჯვენა ხელზე ნიკეს ქანდაკება, გამარჯვების ქალღმერთის ქანდაკება იდგა. ზევს თავზე ზეთისხილის გვირგვინი ჰქონდა დადგმული, ისე როგორც ოლიმპიადაზე გამარჯვებულებს ადგავდნენ ხოლმე. ღმერთის ფეხებთან ამოტიფრული იყო ასეთი წარწერა: ფიდიასმა, ათენელი ქარმიდეს შვილმა, შემქმნა მე. მეცნიერები ვარაუდობენ, რომ ეს ქანდაკება ძალიან ძვირი დაჯდებოდა. ტახტზე იჯდა ასაკოვანი, შვიდი, ბრძენი, კეთილი სახის მოხუცი. და რასაკვირველია, ეს ადამიანებში ძალიან დიდ მოწიწებას იწვევდა. ძალიან დიდ ნდობასაც აღძრავდა. ოლიმპიური თამაშების წინ მისი მონაწილენი მიდიოდნენ ამ ქანდაკებასთან და საბრძოლო ფიცს დებდნენ. არტემიდეს ტაძარი ეფესოში მსოფლიო საოცრებათაგან მეოთხე ადგილზეა. ეფესოს მოქალაქეებმა გადაწყვიტეს, რომ ნადირობის ქალღმერთ არტემიდესთვის უდიდესი ტაძარი აეშენებინათ. მისი მშენებლობა ძალიან დიდხანს 120 წელი გაგრძელებულა და ქრისტეს შობამდე 490 წელს დასრულებულა. არტემიდეს ტაძარი მართლა ძალიან ლამაზი იყო. ის საფეხურებიან საძირკველზე იდგა და გარშემო ორ რიგად მარმარილოს სვეტები ჰქონდა გარშემორტყმული. ეს სვეტები ფიგურებით იყო მორთული. ტაძრის ცენტრში კი ნადირობის ქალღმერთი არტემიდე იდგა. არტემიდეს ტაძარი მხოლოდ 100 წელი ამშვენებდა ეფესოს. ტაძრის ქურუმა ჰეროსტრატემ გადაწყვიტა თავისი სახელის უკვდავსაყოფა და ტაძარს ცეცხლი წაუკიდა. ამ ხანძრის შედეგად ეს ტაძარი განადგურდა, თუმცა ეფესოელებმა ის აღადგინეს. ამ ადამიანმა ისტორიაში უღირსი ადამიანის სახელი დაიმკვიდრა. მსოფლიოს ვერც ამ საოცრებამ მოაღწია ჩვენამდე. მე-19 საუკუნის 60-იან წლებში არქეოლოგებმა არტემიდას ტაძრის ნაშთები აღმოაჩინეს. ეფესოდან სამხრეთით, სულ რაღაც 110 კილომეტრის დაშორებით, პატარა თურქული ქალაქი ბოდრუმი მდებარეობს. 2000 წლის წინ კი ამ ადგილას ჰალი კარნასოსი და მსოფლიოს მე-5 საოცრება კარიის მეფის
მავსოლეს აკლდამამ მდებარეობდა. ქრისტეს შობამდე, მეოთხე საუკუნეში ცხოვრობდა ძალიან მდიდარი მეფე მავსოლე. მან გადაწყვიტა თავისთვის სიცოცხლეშივე საფლავი აეშენებინა. ეს ყოფილიყო ისეთი რამ, რაც მანამდე მსოფლიოში არ ყოფილა და მას დიდებას და სახელს მოუხვეჭდა. მავზოლეუმი მისი სახელის მიხედვით დაერქვა ამ შენობას. ის იყო სწორკუთხა შენობა. მისი სიგრძე 77 მეტრი იყო, სიგანე 66, ხოლო სიმაღლე კი 46 მეტრს შეადგენდა. ის სამნაწილად იყოფოდა. პირველი თეთრი მარმარილოთი მოპირკეთებული მისი განსასვენებელი იყო. მეორე სართულზე მეფე მავსოლეს სულის უკვდავსაყოფად რიტუალი ტარდებოდა ხოლმე. მისი სახურავი კი პირამიდის ფორმის იყო. ამ პირამიდის თავზე ეტლში ისხდნენ მეფე და დედოფლის ფიგურები. მეფე მავსოლეს სამარხი განადგურდა მე-15 საუკუნეში, როდესაც ჰალიკარნასი ოსმალებმა დაიპყრეს. მე-19 საუკუნეში მეცნიერებმა მავზოლეუმის ნაშთები აღმოაჩინეს. ბერძე სპარსელთა ომების დროს სპარსელებმა დაიპყრეს კუნძული როდოსიც. ბერძენთა ხსოვნას დიდხანს შემორჩა კუნძულის მცველ გმირთა სახელები. ბერძნების რწმენით მზის ღმერთი ჰელიოსი ქალაქ როდოს მფარველობდა და ელინებსაც მტრებთან ბრძოლაში ეხმარებოდა. სწორედ ამის გამო ბერძნებმა გადაწყვიტეს მზის ღმერთი ჰელიოსის საპატივსაცემოდ აეგოთ ძალიან დიდი ქანდაკება, ანუ კოლოსი. ქალაქ როდოსის ყურის ნაპირზე, თეთრი მარმარილოს კვარცხლბეკზე, მზის ღმერთის ბრინჯაოს უზარმაზარი ქანდაკება აღიმართა. მას გვირგვინით შემკობილი ახალგაზრდა ჭაბუკის სახე ჰქონდა, რომელსაც მარჯვენა ხელი მიდებული ჰქონდა, თითქოს შუქს იჩრდილავდა და შორს იყურებოდა, კიდევ ხომ არ ჩანს მტერიო. მარცხენა ხელით კი მიწამდე დაშვებული მოსასხამი ეჭირა. ქანდაკების სიმაღლე 37 მეტრი იყო. ის ადამიანის სიმაღლეს დაახლოებით 20-ჯერ აღემატებოდა. ჰელიოსის ქანდაკება თავისი სილამაზით 58 წელი ანცვიფრებდა მნახველს. მას მსოფლიოს ერთ-ერთ საოცრებად მიიჩნევდნენ მაშინაც. ქრისტეს შობამდე, 227 წელს, კუნძულ როდოსზე მოხდა მიწისძვრა, რომელმაც როდოსის კოლოსი დაანგრია. სამწუხაროდ არ გადარჩა სულ მცირე ნაშთიც კი. მსოფლიოს მე-7 საოცრება ალექსანდრიის შუქურა. ეგვიპტის დაპყრობიდან ერთი წლის შემდეგ ალექსანდრე მაკედონელი ქალაქ მემფიში ფარაონად აკურთხეს. სწორედ აქ, ნილოსის დელტის აღმოსავლეთით, მას სურდა აეშენებინა დიდი ქალაქი ალექსანდრია, რომელიც იქნებოდა ვაჭრობის და ეკონომიკის ცენტრი. აქვე იქნებოდა ნავსადგურიც. ახალი ქალაქი ესკიზი თავად ალექსანდრე მაკედონელმა შექმნა. ასევე მისი ბრძანებით კუნძულ ფაროზე უნდა დაედგათ მანამდე არნახული სიდიდის შუქურა. თავად ვერ მოესწრო ამ შუქურას ალექსანდრე მაკედონელი. ეს იყო უზარმაზარი ნაგებობა, ისტორიაში პირველი ნამდვილი კოშკი. ეგვიპტის ალექსანდრიის ნავსადგურში ხომალდების შემოსვლა არც თუ ისე უხიფათო იყო, რადგანაც აქ წყალქვეშა კლდეები იყო. აი სწორედ ამ საჭიროებისგან გამო დაიდგა უზარმაზარი კოშკი, რომლის თავშიც ცეცხლი იყო დანთებული. ამ ცეცხლთან იყო სარკე ისე დამაგრებული, რომელიც ირეკლავდა ამ შუქს და ამ შუქს ძალიან დიდი კილომეტრების დიდ მანძილზე აშუქებდა. როგორც ამბობენ, ეს შუქურა 110 მეტრის ყოფილა. კოშკის წვეროდან ზღვას ზევსის, ან უფრო სავარაუდებელია ზღვის ღმერთის პოსეიდონის ფიგურა გადმოხურებდა. ალექსანდრიის შუქურამ 1000 წელიწადს გაუძლო. მაგრამ ქრისტეს შობამდე, 1100 წელს, ის დამანგრეველმა მიწისძვრამ გაანადგურა. ამრიგად ეს საოცრებები ჩვენ არ უნდა განვიხილოთ როგორც კაცობრიობის მიღწევის მხოლოდ უმაღლესი შედეგი. ეს არის დასტური იმისა, რომ ძველ ეგვიპტესა და შუამდინარეთის ქვეყნებში ჯერ კიდევ ძველი წელთაღრიცხვით მე-3-მე-3 საუკუნეებში ადამიანთა მეცნიერული ცოდნა და ტექნიკური გამოცდილება უაღრესად მაღალ დონეზე იყო განვითარებული.
საოცარი ის არის, რომ წარსულში ადამიანის ხელმა და გონებამ შექმნა ისეთი შედევრი, რომ დღევანდელი გადასახედიდანაც კი გაოცებას იწვევს. დღეს ამით დასრულდა ჩვენი გაკვეთილი. გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.